დამესხა სამი ნიღბიანი დედაყნული. დამესხნენ თავს. ბიჭო, ვერავის ვერ შეაშინებთ რა. ვერავის საერთოდ. დრო არის რომ ახალი არჩევნები ჩაინიშნოს და ის ხალხი ვინც ციხეშია ის გამოუშვას. ცემენ, მიმარტყავენ, მომარტყავენ, ვის უნდა შეაშინონ? არაფრის არ აშინებენ. ჩვენ აქ ვცხოვრობ და ვიცხოვრობ. და ეგ ხალხი გაიქცევია. საღო, მაგრამ მოაწყე დილის 9 საათზე რომ იყურებთ აქ, რო ძაღლს რო ასეინებ, რომ უნდა მომუვარდეთ და მცემო ძალიან სასაცილო არის. აქ არავის არაფრის არ ეშინია რა. და აუცილებლად ჩვენ ჩვენსას მივაღწევთ. დანარჩენი არ ვიცი ვინ იყვნენ, უცებ ძაღლს ვასეინებ, ტელეფონს ვუყურებდი, სამი კაცი მომუარდა ნიღბებით. აგერ მაღაზიაში შევედი და მერე წავიდნენ რა. ეგ არაფერი, ეხლა ჩვეულებრივად როგორც ხდება ხოლმე, პოლიციას გამოვიძახებთ, ამ ყველაფერს აღვწერთ და მივყვებით თავის გზაზე როგორც საჭიროა რა. აი ეგეთი ხალხი არის რა. და ესე წყნარად, როცა ძაღლს ვასე მომუარი, ბოღმიანები არიან, შურიანები არიან და იმენა უსამართლო ხალხია. მეტი არაფერი რა. მაგრამ არაფერი, კაც, ვის არ მოხვედრია, მაგათ არ მოხვედრია თავებას ბავშვობა. მე არაფერი არ მიჭირს საერთოდ. კარგად ვგრძნობ თავს. არ ვიცი, ეს ეგეთი ამბავი. აუსტორეს ეხა აჩოტს მისცემენ, რომ ცემე თუ ჩვენ ჩვენი გავასწორებთ იქო რაც ქნაო და სასაცილო არის, რომ იმის შემდეგ სამი კაცი უნდა მომუარდეს და დამარტყოს. იქ არ იყვნენ თუ რამე უნდოდა? ძალიან სასაცილო არის. ხო და რავი, ღმერთმა შეარგოთ ეგეთი ცხოვრება რა, თუ ესე უნდა ცხოვრება და ვისაც ესე მოწონს ცხოვრება, იცხოვროს, ჩვენ არ ვაპირებთ მას ცხოვრებას რა. სულ ეს არის რა.